მიხელსაჭ აშულის თითი შედეგად დაზარალებულ მოსახლობაში ხდება დახმარება საპირდა პრეზიდენტის თქმით სტუდენტებს რომელთა ოჯახებიც თითი შედეგად დაზარალდნენ სწავლის საფასური გადაუვადგებლად მიხელსაჭ აშულმა დღეს თითი დაზარალებული 4 სოფელი ბაჩნაძიანი ტალაუბანი შაშიანი და ვანთა მოინახულა და მოსახლეობას თითი გამოწეულ ზარალსა და პრობლემებზე ესაუბრა პრეზიდენტი დაზარალებულ მოსახლეობას სახლების გადახურვას და საკვები პროდუქტების დახმარებას დაპირდა ეს მოდის უკვე ფქვილი. ბატონო შაქარგაზეთი დამატებით და საფურეებზე ყველგან ზოგან შიფერით შემოვალდა ყველა ზოგან რემონტისთვის. ბატონო მიხეილი. ძალიან აქ ხო თქვენი დიდი იმედი გქონდა ყველანაირად. მე გპირდებით ყველას ვისაც დაუზემართლა ვისაც ვენახის იმედი იყავით, ათმის იმედი იყავით სწავლის გადასაყადის, არც ერთი თქვენი ბავშვი გარეთ არ დარჩება იმის გამო რომ თქვენ დაგიზარალოთ მოსავალი.